იმ შემთხვევაში თუ გახარიას გუნდი ბათუმის საკრებულოში სხვა ოპოზიციურ პარტიასთან ითანამშრომლებს, მაშინ წარმომადგენლობით ორგანოში ქართული ოცნების ყოფნა მხოლოდ ფორმალური იქნება. თუმცა წინასწარი განწყობებითა და განცხადებებით ამის თქმა დადასტურებულად არ შეგვიძლია. ყოფილი მეოცნებები საკრებულოში საკუთარი დღის წესრიგით აპირებენ მოქმედებას, ანუ ნაციონალური მოძრაობისა და ლელოს ინიციატივების მხარდაჭერას მეტწილად არ აპირებენ. ამ გადაწყვეტილებით კი სარგებელს მხოლოდ ოცნება ნახავს. გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები არიან აკაკი გვიანძე, მრეზო ხარაზი და ირაკლი კუპრაძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიეთ და უპასუხებთ ჩემს შეკითხვებს. მოდი ვიდრე თქვენთან გადმოვალთ, სასაუბროთ, მანამდე მინდა ირაკლი კუპრაძეს ვკითხო. თქვენი შეფასება მაინტერესებს არჩევნების პირველ ტურთან დაკავშირებით. როგორ შეაფასებდით და მეორე ტურთან დაკავშირებით რა შანსები აქვს თქვენს მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს? მოგესალმებით, სულხან. პირველ რიგში არჩევნების პირველი ტური შეფასებულია უკვე მრავალგზის. ეს არის ძალადობის არნახული კასკადი. 2020 წლის არჩევნებთან შედარებით წინა არჩევნები იყო საბავშვო ბაღი ქართული ოცნების მხრიდან, რაც ვნახეთ. ძალადობა, ნარკოტიკის დარიგება ქუჩებში, მოსყიდვა, მუქარა, სამსახურებიდან გათავისუფლება ადამიანების, რამაც საკმაოდ მძიმე გავლენა იქონია არჩევნების შედეგზე. თუმცა ამის მიუხედავად ბათუმმა ცხადად აჩვენა, რომ ბათუმელების დაკვეთა არის ერთი. ეს არის ოპოზიციური საკრებულო ბათუმში და ადგილობრივი კოალიციური ხელისუფლება, რომლის შექმნაც და პასუხისმგებლობაც უკვე იქ გასულ ოპოზიციურ პარტიებზე გადანაწილდება. გასაგებია, დაგიბრუნდები აუცილებლად ირაკლი. თქვენგანაც მაინტერესებს, აკაკი, მოდი თქვენ დავიწყოთ. როგორ შეაფასებთ იმ პროცესებს, რაც მიმდინარეობდა პირველ ტურთან დაკავშირებით და რამდენად კმაყოფილი ხართ აი შედეგებით, რაც აქვს თქვენს პარტიას? მოგესალმებით, ვიესალმებ თქვენს დამაყურებელს. პირველ რიგში არ შემიძლია ის გაოცება დაუმალო, რომელიც თქვენ შესავალ სიტყვებიდან გამომდინარე, როდესაც თქვენ ამბობდით, რომ ჩვენ თურმე განვაცხადეთ, რომ არ დაუჭერთ მაგათად ლელოს ან ნაციონალური მოძრაობის რაიმე კარგი ინიციატივას. ხარ სამიტომ თქვენი წინაც არის განწყობები და განცხადებები. ჩვენ წინასწარ განწყობებზე მოგვიანებით აუცილებლად ვისაუბრებთ. როგორ გვქნება ვისაუბრეთ, რაც შეეხება წინასაარჩევნო კამპანიას, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ცუდი წინასაარჩევნო, ასე ვთქვათ, გარემო საქართველოში, რაც კი შეიძლება და ყოფილიყო, ხასიათდებოდა დაშინებებით, ზეწოლით, მოსყიდვით. რაც ყველაზე მთავარი არის, განსაკუთრებით ეს იწვნია თავის თავზე ჩვენმა პარტიამ. ყველაზე მძიმე იყო ის, რომ ის ჩვენ მხარდამჭერების გადაბირება ცდილობდნენ უღირსი მეთოდებით. ამავდროულად ყველაზე ცუდი რაც მოხდა, ეს იყო არჩევნების წინა დღე, რამდენიმე საათით ადრე ჩატარდა ორი პარტიის მიერ ნამდვილი სპეცოპერაცია, რომელმაც შეუზღუდა ქართველ ამომრჩევალს არჩევანის თავისუფლება და არჩევნების დღეს მათ ფაქტობრივად წაართვეს არჩევანის უფლება და დაუტოვეს არჩევანი ქართულ ოცნებასა თუ ნაციონალურ მოძრაობას შორის. ეს იყო ნამდვილი სპეცოპერაცია, შემიძლია დაგიდასტუროთ, თუმცა საბედნიეროდ მაინც ისე მოხდა, რომ მათ ვერ მოახერხეს რეალური ალტერნატივის, ახალი პოლიტიკური მიზიდულობის ცენტრის გაქრობა პოლიტიკური არენიდან. გასაგებია, რეზო, თქვენგანაც მაინტერესებს ამ შედეგს ელოდით თუ არა და აი როგორ შეგიძლიათ შეფასება მიცეთ უკვე განვივ პირველ ტურს? მივესალმები თქვენს მაყურებელს, მივესალმები სტუმრებს და მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად ამ წნეხისა, მიუხედავად რაც ბიჭებმა ისაუბრეს იმ რეალობისა, რაშიც ვართ ბოლო ეს წლებია და მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის მოსყიდვა, დაშინება, შანტაჟი, საჯარო მოხელეებზე მუქარა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მე მინდა ვთქვა, რომ ბიძინა ივანიშვილმა და მინდა უთხრა მას აქედან, ბიძინა ივანიშვილმა ბათუმში პრაქტიკულად წააგო არჩევნები. პრაქტიკულად კი არა, წააგო არჩევნები და ბიძინა ივანიშვილს ძალიან მალე მოუწევს მთელი ქვეყნის მასშტაბით აღიარება იმის, რომ მიუხედავად მისი აი ბინძური კამპანიისა, მიუხედავად მისი არასერიოზული ქმედებებისა და სახელმწიფოს დამაზიანებელი ქმედებებისა, ქართულმა ოცნებამ კრახი განიცადა. განიცადა კრახი ადამიანებმა, რომლებიც ამ წლების განმავლობაში ჩვენ გვევლინებოდნენ ამ ქვეყნის, ასე ვთქვათ, აჯდნენ პირდაპირ ამ ქვეყნის ბიუჯეტს, აჯდნენ
იმ რესურსებს, რომლებიც გამოაცალეს პრაქტიკულად ქვეყანას და განსაკუთრებით ეს ყველაფერი კარგად იგრძნობოდა ბათუმში და მე მინდა ვთქვა, რომ ის რომ დღეს ქართული ოცნება ბათუმში არის დამარცხებული, ის რომ დღეს ქართული ოცნებას უმრავლესობა არ აქვს და ოპოზიციური უმრავლესობა არის ბათუმის საკრებულოში, ამის პირდაპირ თამამათქმა შემიძლია და ჩვენ შემდგომ ეტაპზე აუცილებლად ჩვენი ნაციონალური მოძრაობის მთავარი მიზანიც და ჩვენი მთავარი მიზანიც არის ის, რომ იყოს ჩვენს ქვეყანაში კოალიციური მმართველობა. ამის გარეშე ჩვენი ქვეყნის მომავალი დღეს არ არის გასაგებია. და ამიტომ მე ვიტყვი, რომ რეალურად მინდა უთხრა ბათუმელებს და მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მათ ის აირჩიენ, გააკეთენ სწორი არჩევანი და აირჩიენ კოალიციური ხელისუფლება ბათუმის საკრებულოში. კეთილი, აკაკი, ესე დაგიბრუნდები თქვენ კითხვით, აი ნახანო პრეტენზია გაგიჩნდათ, გადავდივართ საკრებულოს ნაწილზე. მოვისმინეთ თქვენგან ამ განცხადებებით, რომ ვერ იქნება გახარია საქართველოსთვის მაშველი რგოლი სხვა პარტიებისთვის. აი რას გულისხმობთ ამ სიტყვებში და რა შემთხვევაში შეიძლება დაუჭიროთ თქვენ სხვა ოპოზიციურ პარტიებს, ვინც იქნება საკრებულოში წარმოდგენილი მხარი? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მადლობა უნდა გადავუხადოთ ბათუმელ ამორჩეველს, რომელმაც მიიღოთ სწორი გადაწყვეტილება და მოკლედ პოლიტიკოსები ასე ვთქვათ გვაიძულა, რომ რეალურად პოლიტიკით ვიყოთ დაკავებული. მეორე მხრივ დაუბრუნა ბათუმის საკრებულოს რეალური ფუნქცია, აქამდე ის მხოლოდ ნოტარიული ფუნქციები შემოეფარგლებოდა და მერიის რაღაც წინადადებებს ამტკიცებდა უსიტყვოდ. დღეს უკვე ეს გამორიცხული არის, იმიტომ რეალურად არც ერთ პოლიტიკურ ძალას და მეორე ტურში გასულ კანდიდატებიდან რომელიც არ უნდა გახდეს მერი, მას არ ეყოლება უმრავლესობა საკრებულოში. ეს არის უკვე შემდგარი ფაქტი და რეალურად საკრებულო შეუძლია რომ იყოს პოლიტიკური ორგანო, რომელიც იქნება უკვე რეალურად კომპრომისებზე ორიენტირებული და ადამიანებს მოუწევთ ერთმანეთთან საუბარი და არა ის რომ ვინც უმრავლესობაში არის მან გაიტანოს ხოლმე და ხოლმე საკითხები. რაც შეეხება დანარჩენ საკითხებს, ჩვენ ღია ვართ და მზად ვართ თანამშრომლობისთვის ყველა იმ პოლიტიკურ ძალასთან და ყველა იმ ადამიანთან, რომლებიც არის წარმოდგენილი დღეს ბათუმის საკრებულოში. ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ის საარჩევნო დაპირებები, რომლებიც ჩვენ გავეცდით ამ წინასაარჩევნოდ. ამ დაპირებების შესრულებაზე ვიყოთ ორიენტირებული და კონცენტრირებული. ანალოგიურად ბევრი კარგი დაპირება ექნებოდათ გაცემული ჩვენს კოლეგებს ნაციონალური მოძრაობიდან, ლელოდან, ქართული ოცნებიდან. შესაბამისად ჩვენ მზად ვართ ამ საკითხებთან დაკავშირებით აქტიურად ვითანამშრომლოთ და მხოლოდ და მხოლოდ ბათუმელების ინტერესებს ებიდან ამოვიდა და მათთვის შესაძლოა გაიყოს თქვენი აზრები, აი რა არა არის ესეთი ეს წინასწარ ამაზრების გაყოფასთან დაკავშირებით აი მაგალითად საუბარი მაგალითად გეტყვით რა არის მნიშვნელოვანი საკითხები ბათუმში დღეს ბათუმელ ამორჩევას აწუხებს მაგალითად ამ ბოლო დღეებში განსაკუთრებით რომ მთელი ქალაქი იტბორება და ადამიანები უამრავ ზარას ნახულობენ ჩვენ ამაზე უნდა ვიფიქროთ ყველა ერთად ამას შეუძლებელია რომ აზრი გაიყოს და გადაწყვეტით ზეთთან დაკავშირებით რა თქმა უნდა პრინციპში ასეთ საკითხებზე არ მოგონდა განსხვავებული აზრი მოიცნოს ისო დღეს რამდენიმე ასეული ბავშვი რა ხერხებს საბავშვო ბაღში წასვლას და საჭირო არის დამატებით 6 ახალი ბაღის მშენებლობა ბათუმში. ამაზე შეუძლებელი აზრები გაიყოს. რა თქმა უნდა, გადაჭის გზებთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება საუბარი. აი ამით არის საინტერესო ეს საკრებულო, იმდენად საინტერესო, რომ რეალურად ეს არის რეპეტიცია უკვე მომავალი შემდეგი საპარლამენტო არჩევნების შემდგომ, როგორ იქნება ეს და როგორ უნდა იმუშაონ პოლიტიკოსებმა და როგორ უნდა გამონახონ ერთმანეთთან სასაუბროები. დიახ, აი გასაგებია თქვენ რა საკითხებით აქ წამოჭერით. ბუნებრივია დიდი ალბათობით მხარდაჭერა გექნებათ ოპოზიციური პარტიების მხრიდან, თუმცა თქვენ შემთხვევაში არის საკითხი ამგვარი, მაგალითად საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი აი პირველ სხდომაზე უნდა აირჩიოთ, თქვენი პოზიცია როგორ იქნება? გაჟღერდა ინფორმაცია, მოვისმენთ იმის შესახებ, რომ სავარაუდოდ ეს იქნება ირაკლი კუპრაძე ლელო საქართველოდან. თქვენი პარტიის მხარდაჭერა რამდენად ექნება მას? დღეს მე მგონი არ იქნება სერიოზული ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ აქ პიროვნებებზე არ არის საუბარი. არა, ერთ-ერთი კანდიდატი განიხილება. ბატონო, ძალიან კარგად ძალიან ბევრი. უჭერს მხარს. გასაგები არის ნაციონალური მოძრაობა ახაშდა და ვკითხოთ უჭერს თუ არა მხარს, მაგრამ ეხლა რა არის საუბარი? დღეს არასერიოზული არის უბრალოდ საუბარი ამ თემაზე, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები არის. ყველაზე მნიშვნელოვანი არის დეპოლარიზაციის ხარისხის დაწევა და ამ დუღილის ტემპერატურის ჩამოწევა ქვემოთ, იმიტომ რომ დღეს ფიზიკურად არ არის, ფიზიკურად შეუძლებელი არის ვისაუბროთ თუ ვინ იქნება თავმჯდომარე და ვინ რომელ კომისიაში იქნება განაწილებული. ეს არ არის პროცედურების საკითხი. თქვენ უნდა მოგვიწეოთ, რა თქმა უნდა მოგვიწეოთ, ჩვენ მზად ვართ ამაზე, ჩვენ ავიღეთ ეს პასუხისგებლობა, რომ ჩვენ შევალთ იქ და დავიწყოთ რეალურად პოლიტიკის კეთებას. ოღონდ რა თქმა უნდა ხალხი სასიკოთ, თუმცა დღეს ეხლა დატბორილი სახლის პირველ სართულზე მსხდომ ოჯახის წევრებს საერთოდ არ აინტერესებს ვინ იქნება საკრებულოს თავმჯდომარე, ირაკლი კუპრაძე. ირაკლი კუპრაძე არ აინტერესებს, იმიტომ რომ მათთვის მნიშვნელოვანი არის, რომ მათი პირველი სახლების პირველი სართულები არ იტბორებოდეს. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ამიტომ ჩვენ დღის წესრიგიდან უნდა გადავიდეთ და არ უნდა შევქნათ ყალბი დღის წესრიგი, რომ თითქოს მოსახლეობას ეს აინტერესებს. მოსახლეობას საერთოდ არ აინტერესებს. მთელი ამ 3-4 დღის განმავლობაში არჩევნების შემდეგ მირეკავენ და მეუბნებიან შვილო ამას რა ეშველება
შილო ეს როგორ მოვაგვარდეთ ეგ არის რეალურად თავარი საკითხი რა შეიძლება რა შეიძლება თანამდებობა იმაზე რომ საკრებულო უნდა დაკომპლექტდეს და უკვე შეუდგეთ საკრებულო სამჯდომარე არის ტექნიკური თანამდებობა რეალურად საკრებულო სამჯდომარე არის ტექნიკური თანამდებობა და ეს არანაირად არ ეხება მოქალაქეების კეთილდღეობას ეს არის ჩვენი საკრებულოს ნორმალურად გამართული ფუნქციონირებისთვის საჭირო რაღაც ასე ვთქვათ ნაბიჯები რომლებიც ჩვენ უნდა გადავდგა და ამ ნაბიჯებზე რა თქმა უნდა ვისაუბრებთ ჯერ ჩვენ პოლიტიკური ჩვენი კანდიდატი გეყოლებათ ჩვენ პოლიტიკური არა ამაზე არ არის საუბარი ნადრევია მე კითხი კიდე ერთხელ ვამბობ ჯერ პოლიტიკური პოლიტიკური იმიტომ რომ თითმის გამოკვეთილია კონტურები და შეიკრიბები თუ ახლოს პერიოდში ნახეთ შეხედეთ პოლიტიკურ გუნდში ჩვენ კონსულტაციებს დავასრულებთ ამ თემასთან დაკავშირებით შემდგომ ინტერპარტიული კონსულტაციები უნდა ჩატარდეს საკრებულოში და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება საუბარი ვინ იქნება კანდიდატი და ვინ არ იქნება დღეს ეს არ არის აქტუალური საკითხი და საერთოდ არ აინტერესებს ამ ეტაპზე ბათუმელებს საერთოდ საკრებულოს თავმჯდომარის საკითხი იმიტომ რომ ეს მათთვის არაფრის შემცვლელი არ არის ეს არის ჩვენი ტექნიკური საკითხი მხოლოდ და მხოლოდ გასაგებია მაგაკი მირაკლი თქვენთან მექნება ამ ორი კითხვა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ უკვე ახალ რეალობაში საკრებულოს საქმიანობა იმიტომ რომ მართვის სადავები ასე თუ ისე თუ არაფერი არ შეიცვალა ექნება ოპოზიციას მე წარმოგიდგენია ძალიან მარტივად ყველაფერი ბათუმელებმა გააკეთეს დაკვეთა კოალიციურ ოპოზიციურ ადგილობრივ ხელისუფლებაზე ეს დაკვეთა უკვე ასახულია ბათუმის საკრებულოში და საბოლოოდ ყველა ოპოზიციური პარტია ან როგორც მინიმუმ ის პარტიები რომლებიც ოპოზიციად საკუთარ თავს მოიაზრებენ და მოიხსენებენ უნდა ჩამოყალიბდნენ საით დგას მათი არჩევანი უმრავლესობის ფორმირების საკითხში. ამას ჭირდება სწრაფი პასუხი, იმიტომ რომ ეს არ არის აღებმიცემობის თუ რაღაცას შეთანხმების საკითხი, კონსენსუსი არის აუცილებელი, დაკვეთა არის ცხადი და არჩევნების შედეგი ამ ყველაფერს ნათელს ფენს და დარწმუნებული ვარ, რომ სულ რაღაც რამდენიმე დღეში ეს საკითხები გადაწყდება, პოლიტიკური კონსენსუსი შედგება, კონსულტაციები იქნება გავლილი პარტიებს შორის. და რეალურად კონსულტაციები ვიცით მაგათ პირველ კონსულტაციები რა თქმა უნდა პარტიების შორის მიმდინარეობს. ერთ-ერთი თქვენ ხართ დასახელებული, კიდევ სხვა კანდიდატი თუ განიხილება. სულხან, რა თქმა უნდა კონსულტაციები ყველა პარტიებს შორის მიმდინარეობს, ყველას აქვს ერთმანეთთან რაღაც მინიმალური კომუნიკაცია მაინც და დარწმუნებული ვარ, რომ ეს კომუნიკაცია დასრულდება ოპოზიციური კონსენსუსით და არაფრის სხვა შედეგით. გასაგებია, აკაკი მახსენა, უკვე ადამიანებს სხვა ყოფითი პრობლემები გააჩნიათ, საბავშვო ბაღის მშენებლობა, ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა. ამ კუთხით თქვენი პოზიციები მიდგომა როგორ იქნება? თანამშრომლობა როგორ წარმოგიდგენიათ? ასე თუ ისე ხედვები მაინც განსხვავდება თქვენი? რა თქმა უნდა, ყოფითი პრობლემები არის უმთავრესი და ამისთვის არსებობს საერთოდ საკრებულო სათათბირო ორგანო, რომელიც არის მაკონტროლებელი მერისა, მერის მუნიციპალური საერთოდ ადმინისტრაციების და იმისთვის რომ დაიწყო საქმის კეთება, ჯერ უნდა შექმნა სტრუქტურა, დააკომპლექტო უნდა. ამის გარეშე ნებისმიერი პრობლემის მოგვარებაზე საუბარი იქნება მხოლოდ და მხოლოდ საუბარი. დაკომპლექტების ნაწილი არის გარდაუვალი იმისთვის, რომ ორმა უმნიშვნელოვანესმა ადგილობრივმა ხელისუფლებამ გააგრძელოს და დაიწყოს პრობლემების მოგვარებაზე, ბიუჯეტირებაზე, პროექტირებაზე მუშაობა, თან გააკონტროლოს ეს საქმიანობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება ფუჭის საქმე. ამიტომაც არსებობს საერთოდ საკრებულო და მუნიციპალური სამსახურები და მერია და მერის პოზიცია. შესაბამისად, დღეს უპირველესი მიზანი არის ის, რომ სწრაფად გადაწყდეს ეს პრობლემები, მაგრამ ამ პრობლემების გადაწყვეტას წინ უდგას უმარტივესი უმრავლესობის ფორმირება, რომელიც მე დარწმუნებული ვარ და მჯერა და ასეთია ბათუმელების დაკვეთა, რომ უნდა იყოს ოპოზიციური, მერის არჩევა მეორე ტურში, რომელიც ასევე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ოპოზიციური შეთანხმებული კანდიდატი გიორგი კირთაძის სახით, ეს იქნება უპრეცედენტო, ბათუმა ეს უპრეცედენტო მაგალითი უკვე აჩვენა მთელ საქართველოს და ჩვენ გვაქვს კიდევ შანსი, რომ წლების განმავლობაში ვაჩვენოთ მთელ საქართველოს, რომ შეგვიძლია კოალიციური, ოპოზიციური ფორმატით მართოთ ქალაქი ისე, სადაც გვექნება უამრავი განსხვავებული პოზიცია. ვიკამათებთ, ვიმსჯელებთ, ვიდებატებთ, სადღაც შევთანხმდები და კონსენსუსი იქნება, მაგრამ საოცარი პოლიტიკური სტანდარტი და პრეცედენტი იქნება ეს ამბავი და მე ესე წარმომიდგენია, ამას ვეცდები, ამ დღეების თუ წლების განმავლობაში რაც იქნება წარმოდგენილი ჩვენი აქტივობები და საერთოდ საჯარო საქმიანობა ამ მიმართულებით, ეს არის დადგენილი სტანდარტი, რომელსაც ჩვენ უნდა გავყვეთ. სამწუხარო დღეს მეტის თქმა არაფრის არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ველოდებით პოლიტიკური კონსულტაციების დასრულებას, იმედია ეს ჩაივლის მალე და ამომრჩეველი მოქალაქეები მიიღებენ პასუხებს ყოველგვარი შემოვლითი გზების გარეშე. აი თუ თქვენი მოსაზრებები და პროგნოზი არ გამართლდა და ბათუმის მერად მეორე ტურში აირჩიეს არჩილ ჩიქოვანი,
მასთან თანამშრომლობა როგორც არ მოგიდგინეთ და რამდენად შესაძლებელი არის? წლების განმავლობაში ქართული ოცნება და ნებისმიერი მისი წარმომადგენელი გამოირჩეოდა არარაციონალური ქმედებებით და მათთან თანამშრომლობის ყველა შანსი და სურვილი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნდა, უკვე დიდი ხნის განმავლობაში დაკარგულია. ვითანამშრომლებთ რაციონალიზმის ფარგლებში თუ იქნება ასეთი, მაგრამ დიდი ხანია, წლებია უკვე მსგავსი რაციონალური ნაბიჯები მათი მხრიდან არ გვინახავს. შესაბამისად, თუ არ იქნება რაციონალიზმი, იქნება ოპოზიციური კრიტიკა, იქნება ოპოზიციური წინააღმდეგობა, მონიტორინგი, რისთვისაც მზად ვართ, ეს უცხო არ არის, მე თუ მკითხავთ, ოპოზიციიდან ბევრად კომფორტულად გვგრძნობ თავს, სადაც შესაძლებლობა არსებობს, რომ ეძიო, იბრძოლო და დაიცვა საზოგადოების ინტერესები ძალიან ხმამაღლა და ცალსახად. აი, თქვენ ახსენეთ კრიტიკა, აზრთა გაცვლა, პოზიციების შეჯერება, თუმცა ჩვენ პრაქტიკამ გვიჩვენა ის, რომ ხშირად საკრებულო ემსგავსება რაღაც კონტაქტის ტერიტორიას და მოქალაქეებს დიდი სარგებელი ვერ აქვს აქედან. თქვენ აი როგორ შეგიძლიათ ახსნათ ეს, რომ აი ეს კრიტიკული ნოტა, რაღაც აზრთა სხვადასხვაობა ამით იქნება მოქალაქეებისთვის? მარტივი მიზეზი ჰქონდა ის, რომ საკრებულო იყო ნოტარიალური ფუნქციით მხოლოდ და მხოლოდ დატვირთული, ბეჭედს დაარტყამდა იმ გადაწყვეტილებას, რაც მიიღებოდა ზოგჯერ მერიაში, რომელსაც რეალურად უნდა აკონტროლებდა ეს ბათუმის საკრებულო და მეორე მხრივ მიიღებოდა გადაწყვეტილებები აჭარის მთავრობაშიც კი და ცენტრალურ ხელისუფლებაში. ამ გადაწყვეტილებების ეგრეთ წოდებული გამправებელი იყო ბათუმის საკრებულო დიდი ხნის განმავლობაში. კოალიციური მართვა არის პროცესი, სადაც ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული პოლიტიკური იდეოლოგიური თუ სხვადასხვა ღირებულების მქონე პოლიტიკური პარტიები და გუნდები ერთმანეთთან კოორდინაციაში და ურთიერთკონტროლში შედიან და ამ იდეების ჭიდილის პროცესში ხდება ყველაზე სასარგებლო კონსენსუალური გადაწყვეტილებების მიღება, რისი საერთოდ შედეგიც არის ის, რომ ჩვენ დაზღვეულები ვართ კორუფციისგან, უფრო მეტად როგორც მინიმუმ, ჩვენ დაზღვეულები ვართ ნეპოტიზმისგან, ერთპიროვნული მმართველობისგან და ხედავთ, რომ წინა ხელისუფლებაც თუ ახლანდელი ხელისუფლებაც იყო ერთპიროვნულ, ერთპარტიულ მმართველობაში, მერი, საკრებულო, აჭარის მთავრობა, ცენტრალური ხელისუფლება და შესაძლებლობა იმისა, რომ განსხვავებული პოზიციების ერთმანეთთან მუდმივი ჭიდილი და აიწონა და იწონას პრინციპი მაინც ყოფილიყო, ბალანსის პრინციპს გულისხმობ ამაში, სამწუხაროდ არ იყო ხელმისაწვდომი. ახლა გვაქვს შანსი, რომ ვაჩვენოთ ეს განსხვავებული და განსაკუთრებული პოლიტიკური სტანდარტი. კეთილი, აუცილებლად დაგებრუნდებით, აი მორი კი კითხვა მექნება რევას ხარასთან. თქვენ მართალია ყველაზე დიდი რაოდენობით ხართ საკრებულოში წარმოდგენილები, მაგრამ გადამწყვეტი სიტყვა მაინც შესაძლოა არ ეთქმის ნაციონალურ მოძრაობას. აი პირველი შემთხვევა, პირველი საკრებულოს ხდომასთან დაკავშირებით, აი ვიცით, რომ კონსულტაციები მიმდინარეობს, ვინ იქნება საკრებულოს თავმჯდომარე? ერთ-ერთი კანდიდატი გამოიკვეთა, ირაკლი კოპრაძე. ეს თქვენგან არის მხარდაჭერილი, მაგრამ ასე თუ ისე დაგჭირდებათ გახარიას გუნდიდან მხარდამჭერებით. მოდი დავიწყებ პირველი იმით, რომ მართლაც უპრეცედენტოა და ძალიან მაგარი რამ მოხდა ჩვენს ქალაქში. მოხდა ის, რომ კიდევ ერთხელ მეორებ და ბევრჯერ გავიმეორებ, რომ ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა უცნებამ დაკარგა მთავარი, დაკარგა ბიუჯეტზე წვდომა და დაკარგა დარწმუნებული ვარ და ნახავს, როგორ მართავთ ჩვენ კოალიციურ რეჟიმში ქალაქს. მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება ჯერ კიდევ დრო იმისთვის, რომ ჩვენ ყველა ერთად დავძდეთ, გავიაზროთ, გავიაროთ თითეული დეტალი და მე დარწმუნებული ვარ და ხაზგაუსო კიდევ ერთხელ, რომ ჩემი მხრიდან როგორც ერთი საკრებულო აი ოპტიმალური გამოსავალი, აი თუ გიფიქრიათ, აი ვინ იქნება ეს კანდიდატი? ბათუმელებმა ამ ქალაქში ჩვენ გვითხრენო, ჩვენ გვჭირდება კოალიციური ეს ვიცით, ბატონო ბეზო, ეს სადა უსაკითხი არ არის, ჩვენი დრო ძალიან მცირე არის, ამიტომ კონკრეტული მაგალითებით რო ვისაუბროთ. კონკრეტული მაგალითები. ნაადრევია ჯერ საუბარი, კიდევ ერთხელ ვამბობ რაღაც თანამდებობებზე. ჩვენ პირველ რიგში გვა უნდა დავჯდეთ და ყველასთან აბსოლუტურად, ვინც არის ამ ოპოზიციურ ფლანგზე, ვისაც ნდობა გამოუცხადა ბათუმელებმა, მათთან ერთად უნდა დავჯდეთ და ამ ადამიანებთან ერთად ყველამ უნდა გავიაროთ და გავიაზროთ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, რომ აი ამ პასუხისგებლობის აღება, და პასუხისგებლობა არის ძალიან დიდი, იმიტომ რომ ერთ მხარეს არის რუსული ოცნება, რომელიც ანგრევს პრაქტიკულად ქვეყანას და მეორე მხარეს ვართ ჩვენ, რომელსაც გვაქვს ძალიან დიდი პასუხისგებლობა. მე დღეს აქ ამ სტუდიაში ვერ დავასახლებ ვერც ერთ კანდიდატს, ვერ ვიტყვი ვერაფერს მის შესახებ, ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს არის
სამშელო ჩვენ უნდა დავჯდეთ კიდევ ერთხელ ამბობ ხდა ხაზგასვან ჩვენ ნაციონალურ მოძრაობა მზად ვართ ნებისმიერი ფორმით შევინარჩუნოთ ბათუმის საკრებულოში ოპოზიციური კი არა და მთავარი ერთობა რომელიც ხელს შეუშლის და უკან ასე ვთქვათ ხელს შეუშლის ბიზინა ივანიშვილის რეჟიმის გამყარებას. რა შეეხება კონკრეტულ ადამიანებს, მე ნამდვილად ვერ ვისაუბრებ. დღეს ვერ მივცემ თავს ამის უფლებას ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ ერთად უნდა მივიღოთ იმ ადამიანებთან, აკაკისთან და სხვა ნებისმიერ ადამიანთან ერთად. გვინდა რომ დარჩეს ის ნდობა, რაც გამოგვიცხადა ბათუმელმა შევინარჩუნოთ ეს, თუ გვინდა რომ იგივე ქართული ოცნების დაუშვათ რაღაც ნარატივზე ვიმუშაოთ. ახარიას გუნდთან თანამშრომლობის საკითხები ბევრს აინტერესებს საზოგადოებაში. როგორ წარმოგიდგენია დღეს დღეს ამ ქვეყანაში წდება ყველაზე მნიშვნელოვანი რამ? დღეს ამ ქვეყანას ყავს ნომერ პირველი მესამე პრეზიდენტი პოლიტპატიმარი. დღეს ამ ქვეყანის ეკონომიკა განადგურებულია. გეტყვით? განადგურებულია. დღეს ამ ქალაქში აკაკი რაც თქვა, ამ ქალაქში KfW-ს პროექტით მილიონობით ლარი ჯიბეში ჩაიდეს ქართული ოცნების წევრებმა. დღეს ამ ქალაქში 1500 ადამიანით მეტმა მიმართა სოციალურად აი უფასო სასადილოს ვიდრე 2020 წლის მარტის თვეში. დღეს ამ ქალაქში 1250 ოჯახით მეტი შიმშილობს ვიდრე როდესმე წარმოგვიდგენია. ამიტომ არც მე, არც აკაკის, არც ირაკლის არავის არ აქვს უფლება რომ ამ ხალხმა რომ ნდობა გამოგვიცხადა, ჩვენ ისე ჩაუგდოთ ქართულოსნებას ხახაკი, მაგრამ თანამშრომლობის გზებზე კითხეთ თქვენ და ღირებულებებზე, აი როგორ შეგიძლიათ თქვენ თანამშრომლოთ ასე თუ ისე აი არის ერთგვარი პოზიცია რომ შესაძლოა თქვენი პოზიციები ვერ შეჭერდეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ ქვეყნის მთავარი უბედურების მოსაშორებლად ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ჩვენი გზები გაყოფილია. ჩვენ სხვადასხვა აზრი გვაქვს. ხარდაჭერა გეკნებათ, იმიტომ რომ თქვენთვის შესაძლოა მაშველი მოძრაობას ნაციონალურ მოძრაობას კი არ უჭერს მხარს ამითი ვინმე სიტყვაზე თქვა რა ამ კონტექსში განიხილავენ და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ კონტექსის განხილვა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ კოალიციური მართლობა სხვა რაღაცაა, სხვა ფორმები არის და აი ამ ახალი ფორმების, რომელსაც შეიძლება ვერ შეეგუოს ვიღაცა, რომელიც ვიღაცა ფიქრობდა შეიძლება ანუ არასწორი იყოს ან სწორი ფორმა იყოს, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი მთავარი დაკვეთა და წარმოგვიდგენიათ ბათუმის მერიას და საკრებულოს ვეღარ გააკონტროლებს ქართული ოცნება და ჩვენ ყველა ერთად ვინც აქვს ზივარ დარწმუნებული ვარო შევქმნით ყველაზე მაგარ პრეცედენტს როგორ უნდა განვითარდეს ქალაქი და ჩემის მხრივ მე და ჩემი გუნდი მართლა ახალგაზრდული გუნდი ნაციონალურ მოძრაობა ეს გუნდი მზათვა ნებისმიერი ფორმით ნებისმიერ ინიციატივაზე და მათ შორის ჩვენ განვაცხადეთ და თავიდანვე თქვით რომ ჩვენი კანდიდატი იყო ოპოზიციური მხრიდან ბატონი ვახტანგ კალოიანი რომელმაც იმ გაყალბებულ არჩევნებში წააგო არჩევნები მაგრამ ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ ამითი ჩვენი ნება გამოხატული იყო და ირაკლის დამეთანხმება ამიტომ და ჩვენ უბნებში ყავდა კონკრეტულ უბნებში იგივე ლელოს უჭერდით ხარს ჩვენ გვიჭერდა ლელო მხარს რაც შეეხება გახარიასთან მიმართებას მესმის თქვენი ასე ვთქვათ ნათქვამი ასე ვთქვათ რა მიმართულებითაც მიყავთ მაგრამ დამერწმუნეთ რომ დღეს გაცილებით უფრო დიდ საფრთხის წინაშე არის ჩვენი ქვეყანა ვიდრე ოდესმე ყოფილა გასაგებია თუმცა გესმით თქვენ ეს კითხვები ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ყველა საინტერესებს თქვენი თანამშრომლობა როგორი იქნება და როგორ წარმოგიდგენიათ ამაზე ყველა საინტერესებს ახლა პასუხი და თქვენ აი ზედმეტად სიფრთხილით გამორჩევით არ გინდათ ახლა რომ ამ პროცესში რაღაც დააზიანოთ რა თქმა უნდა არც უნდა დააზიანო არ უნდა გააბუჭო ეს პროცესი ეს არის ძალიან ურთულესი პროცესი თქვენ წარმოგიდგენიათ ქვეყანაში ეს ხდება პირველ ეს არის ისტორიის რაღაც ფურცელი იწერება სადაც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს ვინც ზივართ ეხლა ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ როგორ ქვეყანაში გვინდა ცხოვრება გვინდა იმ ქვეყანაში ცხოვრება სადაც კიდევ ერთხელ ვამბობ აბსურდული ბრალდებით ქვეყნის პრეზიდენტს იჭერდნენ გვინდა იმ ქვეყანაში ცხოვრება სადაც კიდევ ერთხელ ხასუსა ეკონომიკა განადგურებულია სადაც ჟურნალისტებს კლავენ სადაც ადამიანები რომლებიც ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ხედავთ როგორ შიმშილობენ ქუჩაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ქალაქს აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა და მე ზაკაკიც, ირაკლიც, ყველას ეს გათვითცნობიერებული გვაქვს და არავინ არ იფიქროს, რომ არ ვარ წარსულში ჩარჩენილები, როგორც ქართული ოცნება. კარგიც, კარგიც. აკაკი, თქვენთან მექნება ასეთი კითხვა, ირაკლისაც ვკითხე, იმ შემთხვევაში თუ მეორე ტურში გამარჯვება არჩილ
ჩიკოვანმა მოიპოვა, იმიტომ რომ გარკვეული წლების პრაქტიკა ამას აჩვენებს, რომ მეორე ტურში ძირითადად ხელისუფლება იმარჯვებს. თანამშრომლობის გზები თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? იმიტომ რომ განსხვავებული პოზიციები გაქვთ ბუნებრივია. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ საინტერესო სიტყვები თქვა, რეზომ ვერ უნდა გააკონტროლოსო მერიაო და ბიუჯეტიო ქართულმა ოცნებამდე. ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო მისია ამ ნაწილში თვეთანხმებით და ჩვენ გვაქვს მისია, რომ არც ნაციონალურ მოძრაობა არ აკონტროლებდეს მერიას და ბიუჯეტს. ჩვენი მიზანი არის, რომ ვიყოთ დამბალასებლები ყველაზე მეტად, იმიტომ რომ დღეს ძალიან საინტერესო არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ეთერს ბევრი ადამიანი უყურებს. პირველი უნდა იცოდეს ადამიანებმა, რომლებიც იქ არიან დასაქმებული, რომ რევანშის საფრთხე არ ექნებათ მათ, ვინც არიან პროფესიული ნიშნით იქ დასაქმებულები. ამიტომ ამის დამბალასებლები უნდა ვიყოთ, ის ადამიანები უნდა დავიცვათ ამავდროულად, ჩვენ უნდა დავიცვათ იმისგან მუნიციპალიტეტი და ბიუჯეტი, რომ არასდროს ამ ქალაქში აღარ მოხდეს ისე, რომ წინასაარჩევნოდ ბიუჯეტს იყენებდეს ვინმე თავის პარტიული ინტერესებისთვის. წინასაარჩევნოდ იწყებდეს გადათხრებს, წინასაარჩევნოდ იწყებდეს რაღაც გზების დაგებას და რაღაც ფასადების შეღებვას. აი ამისგან უნდა დავაზღვიოთ ჩვენ რეალურად ბათუმელი არჩეველი დიდი რა თქმა უნდა, შეხედეთ, ჩვენ ყავს გაერთიანებული ოპოზიცია 16 მანდატით წარმოდგენილი, ჩვენ ყავს ქართული ოცნება 16 მანდატით წარმოდგენილი. ყველაზე ნაკლები სამწუხაროდ ჩვენი მანდატი არის, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საშუალება იმის, რომ დავაზღვიოთ ყველა თითოეულ ბათუმელს, დავამშვიდოთ, რომ ვერც ქართული ოცნება და ვერც ნაციონალური მოძრაობა ერთ პიროვნულად ვეღარ აზდროს, ვეღარ განკარგავს ამ ბიუჯეტს, მათ მოუწევთ ჩვენთან საუბარი, მათ მოუწევთ გადაწყვეტილებების ჩვენთან ერთად მიღება. ეს არის ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი და ამავდროულად არანაირი საფრთხე არ იქნება იმისი, ანუ ჩვენ ვართ გარანტია იმისი, რომ არავინ უსამართლოდ აღარ დაიჯერება, არავინ პოლიტიკურ ნიშნად აღარ გათავისუფლდება სამსახურებიდან, განსაკუთრებით ამით დაზარალდა ჩვენი პარტია მოგახსენებათ, უამრავი ჩვენი ასე ვთქვათ მხარდამჭერი და ჩვენი პარტიის წევრი გათავისუფლდეს, მათ შორის ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიიდან. ამიტომ ამ ყველა საკითხთან დაკავშირებით ჩვენ მივიღებთ ისეთ გადაწყვეტილებებს, რომ ეს ფიზიკურად შეუძლებელი გახდეს, ანუ ინსტიტუციურ დონეზე ისე ჩამოყალიბდეს ყველაფერი, ისე შეიქმნას სამართლებრივი ბაზა, რომ ამის გაკეთება ფიზიკურად შეუძლებელი იყოს ნებისმიერ მხრიდან. ამიტომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული მისია, კონკრეტული დავალება ბათუმელი ამორჩეულებისგან და ჩვენ ამ დავალებას შევასრულებთ და ამაში არ გაუსწრებთ მათ იმედს არც ერთ შემთხვევაში. ჩიკოვანთან სავარაუდო თანამშრომლობის კი ბატონო, მე ჩემი გადასაწყვეტი არ არის მეორე ტურში გიორგი კირთაძე იქნება მერე თუ არჩილ ჩიკოვანი. ხო, ეს არა, უბრალოდ იმ შემთხვევაში თუ არჩევა. არა, გეტყვით რა თქმა უნდა, ამიტომ ვისაც აირჩევენ ნებისმიერ შემთხვევაში, დიდად სახარბიელო არჩევანი არ არის ამ შემთხვევაში, ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს იმასთან თანამშრომლობა, ვისაც ისინი აირჩევენ. ამიტომ ჩვენ თანამშრომლობის პრობლემა არავისთან არ გვაქვს, ჩვენ ყველასთან ვითანამშრომლებთ, ჩვენი პრინციპების ხარჯზე არასდროს არ ვითანამშრომლებთ, ეს არის ყველაზე ხაზგასასმელი. ჩვენ დეკლარირებულად ღიად არავის კაბინეტებში არ ვაპირებთ ჩუმოლაპარაკებებს და აბსოლუტურად ვითანამშრომლებთ იმასთან, ვისაც გადაწყვეტს ბათუმელი ამორჩეველი. მე ვინ ვარ ან ნებისმიერი სხვა ინდივიდი, რომ გადაწყვეტოს და თქვას, რომ აი ბათუმელი ამორჩეველი არასწორი გადაწყვეტება მიიღო. რა გადაწყვეტას მიიღებს, იმ გადაწყვეტას ჩვენ დავემორჩილებთ. გასაგები, აქვე თქვენი პოზიციაც მაინტერესებს მეორე ტურთან დაკავშირებით, მხარდაჭერა ვისკენ? ჩვენ უკვე გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით განაცხადი. ჩვენ ყავს ამორჩეველი, რომლებიც დაღლილი იყვნენ ქართული ოცნებისგან და მიაჩნიათ, რომ ისინი გუშინდელი დღე იყო. ყავს მხარდამჭერებლებთან მიაჩნიათ, ნაციონალური მოძრაობა გუშინდელი დღე იყო. ამიტომ ჩვენ საერთოდ არ ვაპირებთ, რომ მოუწოდოთ ამორჩეველს. ჩვენ არ საერთოდ არ ვაპირებთ, რომ საერთოდ არ ვაპირებთ, რომ მოუწოდოთ ამორჩეველს ვინმესკენ წასვლა. ჯერ ეს შეურაცხყოფელიც არის ამორჩეველსაც, რომ ჩვენ თვათ ახაცადი და იმას მიაც ხმა, ეს არის ჩვენი საქმე და საერთოდ არ ვაპირებთ, რომ ჩავერიოთ თავად გადაწყვეტ ეს ამორჩეველმა თუ ვის დაუჭერს. აი თქვენი ასეთი პოზიცია შესაძლოა ქართული ოცნების წესქვილზე ასხამდეს წყალს, ეს მოსაზრება ისმის, იმიტომ რომ არ გაქვთ მკაფიო პოზიცია ან ერთ პარტიას ან მეორე პარტიას. არ საერთოდ არ გვაქვს მოსაზრება. ჩვენ მიგვაჩნია ჩვენ რომ არ გვინდოდა არც ნაციონალური მოძრაობა, არც ქართული ოცნება. ხო, მაგრამ ამით შესაძლოა ამ პოლიტიკურ თამაშში ქართულ მოძრაობას. არ ვიცი ამით ვინ ხეირებს, ახლა როგორ გითხრა წინასა ვინ ხეირებს, არ ამგონია ეს ჩემი აზრით ძალიან ცდარი არის, იმიტომ რომ არანაირი ლოგიკური ასე ვთქვათ დასაბუთება არ ახლავს ამ ამბავს ჩვენ არავის არ უჭერთ ხას ამით რომ ქართული ოცნება ხეირებს, მაგრამ მეორეს მხრივ თუ მათ აქვთ შნო და ლაზათი იმის რომ ჩვენი ამორჩეველი მოხიბლონ მეორე ტურში და დააჭერინონ ხარი, კი ბატონო, რა თქმა უნდა. ეს უნდა გააკეთოთ, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, ნახეთ, ყველაზე მთავარი არის ჩვენ მიგვაჩნია რომ არც ქართული ოცნება და არც ნაციონალური მოძრაობა არ იყო მისაღები და ამ ქვეყნისთვის არ არის კარგი. ამიტომ ჩვენ მქონდა ჩვენი პოზიცია და ახლა როგორ თქვა, მე არც ერთი პარტია არ მინდოდა და ახლა ვთქვა რომ მოდი ამ პარტიას დაუჭიროთ ხარი, მეთქე არა, რა თქმა უნდა, მე არ გავაკეთებ ცუცსა და უარეს შორს. აი მხარდაჭერის შემთხვევაში იყო იმის რისკი, რომ შესაძლოა რომელიმე პარტიასთან გაიგივებულიყო გახარიას
Well, the mayor at Konda Chuentis, Nishnolovani, Arson Chemu, what is at Gaz, whatever, Nevitsik, no Cheni, as what Mukala Cabis, Dan Holochoni, Zoga, Cheni Mukala Cabis, Interesabis to Sasar Gildara, Cheni Pirad Interesabis, and Romanian parties Pirad Interesabis to the Romelime, concretely subject is Tanam de Obis to Sikneva, as well as Arik Nevarce Chentuashi, Amitomar Chuentis Arak Tolori, Tams Domarebis, Sacrebulus Tams Domarebis Sakitri, Moad Gilis to Sakabas, Commissis Tams Domar, Amitom, Pesa, technical Sakitavans, Tavis Rosagat. Without, well, up to Tauisidro, Akla Cheni Mizanaris, Maximo, Polarizatis, Haris Christatseva, Tatanam Shoma, Imadamian, Tavins Chatola, but two now on Chenarism, or Pilotres Armageli, Amsakrebulus. Karki, I directly bolus Quentin McNebaya, Setishek it, Hua, Chesazlua, Tuara, Roma, Sakrebulus, Trises, Riksheva, Dabrundes, Ambassadoris, Riviera, Saket, Heva, my Quen Ram, Hedwa Gekneba, Amsaket, and Dakov Shilabit. Radgan am proiectebtan dakavshirebit sazogadoebashi aris zalyan didi ukmaqopileba protesti da verapers ver miaqties printsipshi kartuli otsnebis pirobebshi. Ai tken ra shegizliat tvkat ekhla ra shegizliat utkhrat khalakshi mtskhovrebelabs. Kartuli otsnebis pirobebshi mosakhleobam samokhalko aktivistebma ekspertebma vertsveras verapers ver miaqtsiat samtsukharo tsaqdrisidan daqebuli damtavrebuli. Uamravi umnishnolovanesi protsesi, sazogadoebam tsaago da sazogadoebam moigom kholodam kholod ert shemtkhovashi, rotsa archevnebze tsavida da mkhari dauchira opozitsias, es gamochneba am archevnebis shemdegats, rotsa sakrebulo daiqrebs ukve mushaobas, chemi erti mandatis mkhone adamianis mosazreba is rom tavis droze ukanonot chaiara rivieras proektis mshenebobis protsesma ambasadorma akhla sheidzleba Isrom, პირველ რიგში მოვიწვიოთ ექსპერტები, რომლებიც დაადგენენ რამდენად არასწორად, უკანონოდ, უსამართლოდ, არაარგუმენტირებულად, დამაზიანებლად იქნა ეს გადაწყვეტილებები მიღებული და შემდეგ ერთობლივად უნდა ვიფიქროთ, როგორ შეიძლება ამ შეცდომების, უმძიმესი შეცდომების გამოსწორება. Მე რომ მკითხოთ, მზად ვარ, თუმცა ეს ერთი ადამიანის მოსაზრებაა, რომ ამ პროექტებს შეუჩერდეთ ნებართვები, თუმცა თავის მხრივ კიდე პასუხისმგებლობები ჩნდება უკვე მუნიციპალიტეტზე, რომლის მიმართაც კანონის მიერ ინდობა და კიდევ ბევრი რამ არსებობს. Მთავარია, რომ სამართლიანობა აღდგეს, მთავარია, რომ ჩვენ ვეყრდნობოდეთ ორ უმნიშვნელოვანეს პრინციპს. Ეს არის კვალიფიციური აზრი და რაციო, ანუ რაციონალიზმი და მეორე მხარეს ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესები და მოსაზრებები ამ Protestant punct and mimartabit, chain, we are cheuli sacrebus deputatabi, and we got kettles in this year. Yes, I am all a priest formula, Ogunda in Mokmedos, but to me sacrebul. Casakabia, Madloba, Quingan, and my intercepts, I'm Sakatanak of Sherebit, Positia, Arizomodit Quenit David Scott, Imtobro, Madame Mienema, very poves, Sashuel, Cartulios Nebis, Piro Pepsi, Aklat Quenhart. Okay, Umbrellosobashi, Shagetliat, I sacket his of Dabro, not Sacrebulos, Tristes. Tugi pikriat da როგორ შეიძლება გადაწყდეს ეს პრობლემა იმიტომ რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე აშენდა ამბასადორი იქეთ რივიერას მშენებლობასაც ეწინააღმდეგებიან ისტორიულ ზონაში მდებარეობს არამარტო რივიერას და არამარტო ამბასადორის საკითხი არამედ ძალიან ბევრი საკითხი ამ ქალაქში მე ვფიქრობ და მე კონკრეტული საკითხები შემიძლია დავასახლო იგივე ის პროექტები რომლებიც დაგეგმილი იყო და ნაწილობრივ განხორციელდა და რომელზეც კატასტროფული შედეგი აქვს ამ ქალაქისთვის საზიანო შედეგზე მაქვს საუბარი რომელზეც სამწუხაროდ აი ნახეთ ჩვენ რაზე ვსაუბრობთ კოალიციურ მართლობაზე ვსაუბრობთ საკრებულოში და აი ნახეთ გადახედეთ წინა საკრებულოს და მე შეგნებულად დავჯექი და უყურე რამოდენიმე ხდომას და ეს ხდომები იყო პარალელურად მაგალითად როცა მივდიოდა აქციები დავშათ რივიერაზე და რაზე წინა ხელისუფლებაზე სამხალხო აქტივისტების პროტესტი არაფრად არ ჩააგდეს არც ის ხდომა და როცა რაღაცას აი ამ წრეზე ვტრიალეთ და აი ამ წრეზე რო არ ვიტრიალებ რა შეგიძლიათ შეცვალოთ უკვე ამ რეალობიდან გამომდინარე შეგვიძლია რა შევცვალოთ მე მაგალითად და ისე როგორც ჩემი გუნდის წევრები ვიქნებით პირველი ინიციატორები რომ
ეს საკითხები და სხვა უამრავი საკითხი, რომელმაც ეს ქალაქი დააზიანა, პრაქტიკულად ეს ქალაქი მოკლა, მე მინდა ვთქვა და ეს არ ეხება მარტო ამბასადორს და ეხება სხვა მშენებლობებს და არა მარტო სხვა მშენებლობებს. იქ არის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც განახორციელა ამ წლების განმავლობაში ქართულმა უცნებამ. მე მინდა ვთქვა, რომ აბსოლუტურად ყველა თემაზე ჩვენ შესაბამისი კვალიფიციური ექსპერტებთან ერთად, ადამიანებთან ერთად, რომლებსაც გააჩნიათ შესაბამისი ცოდნა და ადამიანებთან ერთად, რომლებიც კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ ქალაქს გულშემატკივრობდნენ და შემდგომშიც გულშემატკივრობდნენ უკვე ჩვენთან ერთად, მათთან ერთად მაქსიმალურად შევძლებთ, დარწმუნებული ვარ იმას, რომ ჩვენ ეს პრობლემები აღმოფხვრათ. მე პირდაპირ ვამბობ, ჩვენ წინა საარჩევნო კამპანიის დროს ვეუბნებოდით ამბასადორის მეპატრონეს, ვეუბნებოდით სხვა იმ ადამიანებს, რომლებაც ამ ქალაქში დანაშაული ჩაიდინეს, რომ მათ მოუწევდათ ბევრ კითხვებზე პასუხის გაცემა. ამიტომ პირველივე საკრებულოს ხდომაზე დარწმუნებული ვარ, ამ ადამიანებთან გვექნება ჩვენ შეკითხვები და ეს შეკითხვები არ ჩაივლის ისევე, როგორც გაატარა ქართულმა უცნებამ. ეს იქნება ძალიან მძიმე, მაგრამ მე დამერწმუნეთ, რომ ეს იქნება პრეცედენტი იმის, თუ როგორ არ უნდა გააფუჭო ქალაქში საქმე. კარგით, აკაკი, თქვენი მხედვა და პოზიციაც გვაინტერესებს. მაგალითად, ერთ-ერთი სამოქალაქო აქტივისტი ვითხოვს ამბასადორის დემონტაჟსაც. ეს ნაწილიც მაინტერესებს თქვენგან და ზოგადად საკრებულოს დღის წესრიგში უნდა დაბრუნდეს თუ არა ეს საკითხები. ზოგადად რო გითხრათ, რომ რაღაც პირველივე ჩვენი ნაბიჯები რა იმას ნგრევა იქნება, ეს ცოტა რთული ამბავი არის, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე აშენებული არის რაღაც. ახლა ნგრევა ალბათ ცოტა რთული თემა იქნება და ეს კომპლექსურ შესწავლას მოითხოვს, თუმცა წინასწარო შემიძლია გითხრათ, რომ ქალაქს არ აქვს იმის ფუფუნება, რომ შემდგომში ის ზარალი, რაც მიადგება იმ კონკრეტულ ინვესტორს, რომელსაც მისცეს უკვე ნებართვა, რამდენად შესაძლებელია, რომ ქალაქს ბიუჯეტით საერთოდ ამდენ მიზანშეწონილია, რომ ეს მოხდეს. ამიტომ ნგრევის დაპირებით ვერ დავიწყებ ნამდვილად და საერთოდ ნგრევის მომხრე არ ვარ, როგორც არ ვარ ბულვარის განადგურების მომხრე. სამწუხაროდ დღეს ორ ყველაზე მსხვილ სუბიექტს შესაძლოა პრეცედენტი დავუშვათ, რომ სხვა შემთხვევებში გასაგები არ ქონდეს ეს გადაწყვეტილება. ჯელობის საგანია, თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, რომ რაიმეს ნგრევა მოხდეს. Ну, პირველი რაც უნდა ვთქვათ, რომ ორივე უმსხვილეს პოლიტიკურ სუბიექტს, რომლებიც წარმოდგენილი არიან ბათუმის საკრებულოში, ორივეს დიდი ცოდვა აქვს წარსულში ბულვართან მიმართებაში. ერთი ბიზნეს ცენტრის მშენებლობა გვახსოვს, რომელიც შემდგომ უნივერსიტეტად მონათლეს, მეორე ეს ასე ვთქვათ სასტუმრო, რომელიც ასევე იმ ტერიტორიაზე აშენდა, სადაც მანამდე სხვა რაღაც აშენდა. ამიტომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მინდა ვუთხრა ყველა იმ გულანთებულ ადამიანს, რომელთა იმ აქტივისტებს, რომლებიც ყოველგვარი ასე ვთქვათ პირადი ინტერესების გარეშე იბრძვიან იმისთვის, რომ ბათუმს იერსახე შეუნარჩუნოთ. მე მინდა ვუთხრა მათ, რომ ამ შემთხვევაშიც გამართლებული არის ის კონფიგურაცია, რაც არის დღეს საკრებულოში, იმიტომ რომ არცერთ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც წარსულში ბევრი ცოდვა აქვს კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებით, არ მიცემთ ამის საშუალებას და ამის გარანტორები ჩვენც იქნებით, თუმცა დიდი იმედი მაქვს, რომ ორივე პოლიტიკურმა ძალამ ისწავლა ჭკუა და მეტი აღარ შეეხებიან ისინი ყველაზე იმ ძვირფას ადგილებს, როგორიც არის თუნდაც ბულვარი და თუნდაც ძველი ბათუმი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ჩვენი პარტიის გაცხადებული პოზიცია იყო წინასაარჩევნო პროგრამაში იყო ასახული, რომ ჩვენც არა მხოლოდ კონკრეტული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები არის მნიშვნელოვანი, არამედ სრულიად კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ზონა და ჩვენ მაქსიმალურად ვიმუშავებთ იმისთვის, რომ განსაკუთრებით ძველი ბათუმი და განსაკუთრებით ეს ტერიტორიები, რომელთაც ვამაყობთ თითოეული ბათუმელი, იყოს შენარჩუნებული, რეაბილიტირებული და გაცილებით უფრო საინტერესო მათ შორის ტურისტებისთვის და ამავდროულად ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ამ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ზონაში მყოფი მოსახლეობა, რომლებიც ზარალდება ნაწილობრივ ამ სტატუსიდან გამომდინარე, მაქსიმალურად მათაც შეუწყოთ ხელი, რომ მათ მოახერხონ ასე ვთქვათ თავიანთი ქონებით სრულფასოვნად სარგებლობა, ისე რომ ამით არ დაზარალდეს ზოგადად კულტურული მემკვიდრეობა. ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი და მისია და მინდა დავამშვიდო აბსოლუტურად თითოეული ამ ასე ვთქვათ მათ შორის თუნდაც საზოგადო ბათუმის წევრებიც, რომ მომავალში მათ აღარ მოუწევთ ქარსა და წვიმაში დგომა იმისთვის, რომ გადაარჩინონ კულტურული მემკვიდრეობა. ამის გარანტია ვიქნებით ჩვენ. ის წინა ხელისუფლების დროს ის ერთი შენობა, რომელიც მართლა უნივერსიტეტი იყო და მეორე შენობაც იმ ხელისუფლებას ეკუთვნის, რომელიც ასე შენი ხელისუფლებაც იყო. ამიტომ ჩვენ კი ამის დამატება მეც მინდოდა პრინციპში. ამიტომ უნდა ვილაპარაკოთ მომავალზე. ჩვენ მართლაც არ გვაქვს დრო. ამ ქალაქს აქვს უნიკალური აი უაზრო პერსპექტივა, რომლის გამოყენებაც შეგვიძლია და ირაკლი წეღან, რასაც ამბობდა აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ
ჩვენ რაღაცებს დრო არ უნდა ვკარგოთ რა, ჩვენ დრო არ გვაქვს დასაკარგი და ჩვენ ბოლომდე მართლა ერთად ხელი ხელ ჩაკიდებული და იმ ქართული ოცნების წევრებსაც მიმართავ, ვისაც აი მართლა უყვარს ეს ქალაქი, რამოდენიმეს ვიცნობ, მე უსურვებ ჩვენთან ერთად წარმატებულ მუშაობას და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მათთან ერთად ძალიან კარგ საქმეს გავაკეთებთ. შეიძლება ყველასთან ერთად, მაგრამ რამოდენიმესთან ერთად მართლა კარგ საქმეს გავაკეთებთ. გასაგებია, ჩვენ აუცილებლად დავკვირდებით პროცესებს და ვნახოთ ახალი შემადგენლობის საკრებულო რას გააკეთებს ქალაქისთვის. წარმატებებს გისურვებთ, გემშვიდობებით ბატონებო. მაყურებელს კი ვეტყვირომ, ამით გადაცემა პოზიცია დასრულებულია. მადლობა, რომ ირჩევთ რეგიონის მთავარ არხს. ნახვამდის.